Դրանել ռեմարկաշի საქართველოს პრეზიდენტის ქუთაისურ ვოიაჟს, უფრო ზუსტად კი ქუთაისის თეატრში მოსახლეობასთან შეხვედრაზე წარმოთქმულ სიტყვას განვიხილავთ. პრინციპში მატრიცაში არსებობს სპეციალური სეგმენტი, მიხეილიადა, რომელიც მთლიანად პრეზიდენტის სახალისო გამონათქვამებს ეთმობა. Თუმცა ქუთაისში წარმოთქმული სპიჩი განსაკუთრებულ განხილვას იმსახურებს, რადგან ისეთი სახალისო ფრაზების პარალელურად, როგორიცაა მაგალითად პრეზიდენტის ანდერძი, რომელშიც მიხეილ სააკაშვილი მისი ფერფლის ანაკლიის ტერიტორიაზე მობნევას ითხოვს, გუშინელ გამოსვლაში იყო ორი ფრაზა, რომლებიც ხუმრობისა და ოხუნჯობისკენ ნაკლებად გაგაცხობს. განსაკუთრებით პირველი. სოხუმში არის მონდა ქართული ენა. Sokumşi, sokumzi, ay mitkar, guze helda öde. Ramdeni kartuli simgerari da celi sokumzi. Koyla simgerari ko da celi, veraze, vakese, avla barze, orta çalaze, kutayze skayi simgerari bir dayıca, sokumzi, ari celi boda. Ari koyis, sakartuluş şemat gelobaşı. Მიხეილ სააკაშვილს უყვარს ოპონენტების გამონათქვამების სხვადასხვა, როგორც წესი საქართველოსადმი არაკეთილგანწყობილი ძირითადად რუსი პოლიტიკოსების ციტატებთან შედარება. Კარგი მეთოდია, ჩვენც ვცადოთ. მიკერძოებულობა რომ არ დაგუბრალდეს, თვითონ უპასუხეთ კითხვას. ფრაზა არ იყოს სოხუმი საქართველოს შემადგენლობაში ეკუთვნის. ა. ვლადისლავ არძიმბას, ბ. სერგეი შამბას, გ. სერგეი ბაღაფს, დ. ნებისმიერ ზემოთ ჩამოთვლილიდან. Sitko izo prezidents da utmut. Ყველაზე მთავარი ყვირილი ეხლა არის რომ აი ჩვენ მიწებს კარგავთ. Ჩვენ ხო და ყველაზე მნიშვნელოვანი ქართული მიწა დაკარგული ვარდების რევოლუციისთვის და მას ერქვა აჭარა მისი დედაქალაქი ბათუმში. დასავლეთ საქართველო იყო დაკარგული. მისი დიდი ნაწილი აფხაზეთი და აჭარა პირველ რიგში შემთხვევაში. ქუთაისში მეორე დედაქალაქი გადასვლა გადმოსვლა ისევე როგორც ეს იყო დიდი დავით აღმაშენებლის დროს. ეს არის დასავლეთ საქართველოს სრული კონტროლის დასაწყისის ძალიან მნიშვნელოვანი საფუძველი. არ დაგვიკარგავს ტერიტორია, პირიქით დავიბრუნეთ. ახლა პარლამენტი ქუთაისში გადავა და კიდევ დავიბრუნებთ. ჩვენ ქუთაისიდან უნდა დავიბრუნოთ აფხაზეთი. ესეც ნაცნობი ციტატაა, ამჯერად თვითონ სააკაშვილის გამოსვლიდან 2006 წლის 27 სექტემბერს კოდორში. Ეს არის ზემო აფხაზეთი, რომელიც გათავისუფლებულია და გაკონტროლებულია საქართველოს ხელისუფლების მიერ. Და ეს არის აფხაზეთის ტერიტორიის მესამედზე მეტი. აქედან არსად წასვლას არ ვაპირებთ. აფხაზეთში დაბრუნება მალე მოხდება. გზა აფხაზეთამდე ზემო აფხაზეთზე გადის. ამ ისტორიული სიტყვების წარმოთქმიდან ზუსტად 2 წელიწადში ზემო აფხაზეთი კოდორის ხეობა დაიკარგა. თუმცა შესაძლოა არც მანამდე იყოს საქართველოს შემადგენლობაში. პრეზიდენტმა უკეთ იცის. Ацқоში დაბრუნდეთ. Ადვილი შესამჩნევია, რომ ბოლო 3-4 წლის განმავლობაში პრეზიდენტის რიტორიკა აფხაზეთთან და ზოგადად დაკარგულ ტერიტორიებთან დაკავშირებით შეიცვალა. დიდი ხანია ქართული ტელევიზიების ეთერში აღარ ტრიალებს კლიპები, სადაც ძლევამოსილი ქართული არმია ფსოუს წყალსვამს, ან საზეიმო ტანსაცმელში გამოწყობილი შოუ-ბიზნესის ადგილობრივი ვარსკვლავები თეთრი ლაინერით სოხუმისკენ მიცურავენ. Აღარავინ საუბრობს კონკრეტულ ვადებზეც. Მათ შორის არც პრეზიდენტი. პრეზიდენტი, რომელიც 2004 წელს პირადად არწმუნებდა დევნილ გენო ჯობავას სახლში მანამდე დაგაბრუნებს, სანამ ჩემნა ჩუქარ საათში ელემენტების გამოცვლა დაგჭირდებაო. გენო ჯობავა ახლა ხობის რაიონში, სოფელ ხეთაში ცხოვრობს და პრეზიდენტის საჩუქარს უფრთხილდება. კარგი საათია, ახლაც მუშაობს, თუმცა ელემენტები დიდი ხნის გამოცვლილია. ეს ელემენტი 2 წელიწადი უნდაო და შეხვდებითო ჭამჭირეში, მაგრამ არ გამოვიდა. მაგრამ კი 2 წელიწადი იმუშავა იმან. Da mere gamosale. შესაძლოა გენო ჯობავას სიტყვებში იმალება მიზეზი, რის გამოს პრეზიდენტი აფხაზეთზე აღარ საუბრობს. ან ისედაც დაკარგულად მოიხსენიებს. არ გამოუვიდა. ამიტომაც ცდილობს თემა რაც შეიძლება იშვიათად წამოსწიოს. წარმატებებზე საუბარი ბევრად უფრო სასიამოვნოა. თანაც თუკი სოხუმი არ წყოფილა საქართველოს შემოგვიმდგენლობაში, მაშინ არც მისი ვერ დაბრუნება ჩაკეთლება მინუსად. თუმცა შესაძლოა სულ სხვა მიზეზიც არსებობდეს. ნატო, ჩრდილო ატლანტიკური ალიანსი. Chicago Summit-ის მოახლოებასთან ერთად უცხოელი ანალიტიკოსები სულ უფრო ხშირად საუბრობენ საქართველოს ნატოს ურთიერთობების შესახებ. ალიანსში შესვლასთან დაკავშირებული სხვა პრობლემების პარალელურად ბოლო დროს ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან შეფერხებად საქართველოში არსებული კონფლიქტები სახელდება. Უკვე გამოითქვა მოსაზრება, რომ შესაძლოა საქართველოსთვის ნატოში დაკარგული ტერიტორიების გარეშე შესვლა ბევრად მარტივი აღმოჩნდეს. ასეთი სცენარის განვითარების შემთხვევაში ერთი მხრივ საქართველო აიხდენს ოცნებას და ალიანსის წევრი გახდება, მეორე მხრივ თვითონ ალიანსი თავიდან აირიდებს რუსეთთან დაპირისპირებას.
Heritage Foundation-ის მეცნიერ თანამშრომლის ლუკ კოფის თქმით, ოფიციალური თბილისის წარმომადგენლები ამის წინააღმდეგ სულაც არ არიან. Კერძო საუბრებში საქართველოს ოფიციალური პირები აღნიშნავენ, რომ სიხარულით დათანხმდებიან ნატოში გაწევრიანების კომპრომისულ სქემას, რომლის თანახმად უსაფრთხოების გარანტიებთან დაკავშირებული ნატოს წესდების მეხუთე მუხლი დროებით ამ საკითხის რუსეთთან დარეგულირებამდე ამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე არ გავრცელდება, აცხადებს პატონიკოვი. Prezidentis Gushindeli gamosla droshi daemtva germanul kartul shekhvedras, romelis Tbilisi sasturo Mariotshi gaimarta. Shekhvedra dakhuruli iqo danamdvilebit kholud is aris tsnobili rom shekhvedraze ert-ert tavar temat NATO-s Chicago summitistvis mzadeba ganikhileboda. Ganikhileboda to ara sakartvelos NATO-shi shesla Abkhazetisa da Samkhret Osetis gareshe utsnobia. Tumsa zainteresoa rom meore mkhari am shemtkhovashi Germania iqo, kveqana romelis alianshi shesvlisas orad iqo gaqopili. Saakashvili zalian sjirdeba raime tipis zarmateba saertashoiso arenaze. Shemodgomaze archevnebia, garemontebul fasadebze saubrit archevnebis mogeba gaqirdeba. Chicago 3-ze sakartvelostvis raime tipis tsakhaliseba shesazloa gadamtsveti aghmoshtes. Tuki okupirebuli territoriebi mtavari shepherkheba NATO-sken mimoval gzaze saqiroa ragasnaira daartsmuno mosakhleoba rom es territoriebi isedas dakarguli iqo. NATO-shi shesulas bolo gamokitqvit mosakhleobis 79% uqers khars. Xelisuflebashi darchina ki sakartvelos prezidents zalian unda. Da ez meore zainteresu temaa, razets man Kutaisi isaubra. Me gadzlevt garantias, rom momentsit damatsadat kide 2 3 4 tseli da nakhet tu ar gavxtit tel Evropashi qvelaze magal atsvel. Amnatsilshi prezidenti tsqaltobus aghorzinebaze saubrobda, tumsa uprumnishnolovani iqo is, rom mas 2 3 4 tseli unda sheleba 5 ts. Ghia darcheba samkhret osetis sakitkhi. Saakashvili Kutaisi am temaze ar usaubria. Tumsa Gushindelis mere ar aris gamorisquli uakhloes momovalshi movisvinot rom tskhinvalze akhalgorze kurtaze da sva soflebze romlesats 2008 tslis shemdeg rusetis jarebi akontroles leksebi ar arsebobs da amiton arts araferi dagvikargobs es iqo remarka chota gzeli gamovida amiton shevisvinot reklamis shemdeg matrisashi mtserali gura modishario kanorzot prezidentis Gushindelis sitqvis ganxlovas da chven studiashis nograt aris mtserali gura modishario სამომშვიდობისა ბატონო გურა მადლობა რომ ჩვენთან მოგზავნით. პირდაპირ მინდა კითხოთ, თუ უსმინეთ გუშინ პრეზიდენტს და რა შტაბეჭდილება დაგრჩა, რა რეაქცია ჰქონდათ მის მოსმენის შემდეგ. უსმინე გოგი, რამდენიმე ტელე არქის ინფორმაციას მივიღე. ხო და აი პირველესაც მინდა ის გავიხსენო რომ უნდა შემახსენოთ ილუზორული მართველობა თითქოს ხო. ნუ გამაკვირდა ხო რა თქმა უნდა მეც მოჩვენებითი მართლობა ისეთი ტერმინია რომ ადრეს არც გამიგია არასოდეს და არც გონია ასეთ ტერმინთან საქმე ანუ მე ესე გავიგე რომ არისო სოხუმი საქართველოს შემადგენლობაში ეს არის უბრალოდ შემადგენლობაში ხო და ეს მართლობა იყო ილუზორული ნუ რა თქმა უნდა ეს შეურაც ყოფილია იმ პერიოდისთვის კი ეს იყო საბჭოთა კავშირი მე იმ ქვეყანაში დავიბადე ხო და მაგრამ თუ მართლობაზე მიდგა საქმე ესე იგი მასე განჟა კომუნისტური სისტემის ეგ სხვა მომენტია და სხვა სასაუბროა, მაგრამ ის რომ სოხუმში არ იყო ესეთი მართლობა, ეს უკვე რა თქმა უნდა, ძალიან აცდენილი აზრია და ხანდახან ფიქრობ ხოლმე ან მრჩეველი, ან ვინმე არ ურჩევს ხოლმე ბატონ პრეზიდენტს. სიმღერაზე მინდა კითხოთ, დღეს ჩვენს ვისხედით ჩემთან სამუშაო ოთახში და ვცდილობდით გაგვეხსენებინა სიმღერები სოხუმზე და ნუ გაგვეხსენა ბოლო პერიოდის და აი რაღაც ისეთი მაგალითად როგორც ბატონისული კოკოროშინაძე ბღერო და ბათუმს ქათქათას ანუ იმ პერიოდის თქვა 50-იანი 60-იანი წლები ჩვენ ვერ გავიხსენით ეხლა ჩვენ შედავით ახალგაზრდები ვართ ეგ წლები კარგად არ გვახსოვს მაგრამ თქვენ თუ გახსოვთ ესეთი სიმღერები იყო თუ არა სოხუმზე სიმღერები ეს რაღაც არგუმენტი იყო რომ არ იყო საქართველოს შემადგენლობაში იმიტომ რომ სოხუმს არ უმღეროდნენ ხო ნუ ეს რა თქმა უნდა არასწორი არგუმენტია ესეც იმიტომ რომ ზურა ბანჯაფარიძის ცნობილი სიმღერა სოხუმის ნაპირს მოადგა ტალღა და რომელიღაც ახლა დამავიწყდა ეს ხატრული ფილმი ყოველ შემთხვევაში ამასილად ანჯაფარიძეს ის იყო იუბილე იყო და აჩვენეს ეს და გამახსენდა ჩემ ბავშვო მე პატარა ბიჭი ვიყავი და ეს ფილმი ვნახეთ ჩვენ ესე იგი კინოთეატრ რუსთაველი ახლაც მახსოვს სოხუმში მე დაბადებული გაზრდილი კაცი ვარ და ეს იყო ისეთი პოპულარული სიმღერა ჩვენი მშობლების თაობისთვის ასევე შემდეგ ჩვენი თაობისთვის იყო კიდე სხვა სიმღერები იყო ქართულენოვანი იყო რუსულად დაწერილი სარუხანოვის თუ გახსოვთ ამას წინათ ძალიან პოპულარული გახდა უამრავი პოემები იწერებოდა ლექსები იწერებოდა ქართულ ლექსები ჩვენ დიდი რაოდენობით გავიხსენეთ და უამრავი მოთხრობებიც გავიხსენეთ რომანებიც გავიხსენეთ და სიმღერები ვერ გავიხსენეთ ხო არა როგორ არა სიმღერებიც არის და ნუ რა თქმა უნდა ახლა იქ თითქოს და რაღაც ისეთი
ფრაზა იყო ნათქვამი რომ თითქოს ნუ არც კონდათ ეს კულტურა ამის სიმღერების რატომ არ უყვარდათ და ამ შემდეგ მეორე მხარე ახლა აფხაზებში იყვნენ რადიკალებიც იყვნენ ნუ მრავალფეროვანი საზოგადოება ისინი ჩვენ პირიქით გვაბრალებდნენ რომ ოლიმპიადები რო დაიწყებოდა სოხუმში მარტო ქართული სიმღერები ისმოდა იმიტომ რომ უმრავლესობა სკოლების იყო ქართულ ენაზე ან თუ რუსული იყო უმრავლესობა ასეთ იყო ქართულ რუსული სკოლა სოხუმში ცხოვრებას დაუბრუნდეთ ერთი კითხვა მაქვს კიდე პრეზიდენტმა ახსენა რომ სოხუმში არისმოდა ქართული საუბარი იცით მე ძალიან ცოტა მოგონება მაქვს სოხუმთან დაკავშირებით. სულ ერთხელ ვარ ნავყოფი ისე 5 წლის ასაკში და უფრო მეტი დრო გავატარე აგარაკზე ჩემს ნათესავებთან ეშერაში. ანუ სოხუმი პრაქტიკულად არ მაქვს, ამიტომ ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ მეც მომისმენია უფროსებისგან, რომ კი, სოხუმში ქართული ენა თლათ ისე არ მუშაობდა, მოდით ასე ვთქვა და უფრო მეტად რუსულად უწევდა საუბარი. უფრო მეტიც, როდესაც მოხდა ომი და ანუ დევნილები ჩამოვიდნენ უკვე თბილისში, ძალიან ბევრი სოხუმელი მე თვითონ დავწმუნდი, რომ რუსულად უფრო უკეთ საუბრობს ვიდრე ქართულად. ანუ ამ ნაწილში პრეზიდენტი მართალია, როგორც ჩანს. Ну, машин ის ურთიერთობის ენა სოხუმელებისთვის იყო, რა თქმა უნდა, რუსული, მაგრამ ის რომ ქართული საუბარი არისმოდა, ეგ უკვე გადამეტებულია და ნაბეტანია. ეგრე არ იყო საქმე, ქართული საუბარიც ისმოდა და გამოდიოდა ქართული გაზეთი, პირადად მე ვიყავი ომის დაწყებამდე ჟურნალ რიცის თავარი რედაქტორი, რომელიც ქართულ ენაზე გამოდიოდა და რომელსაც დიდი ტირაჟი ჰქონდა იმ პერიოდისთვის, ასევე ჟურნალების გარდა გაზეთები, ну, ყველა რეგიონში თითქმის ეგ გამოდიოდა და ეს საერთოდ მე მიმაჩნია გოგი რომ აი პატარა აი სტერეოტიპში გადასული მომენტი არის. მე ხშირად გამიგია რომ ჩვენ ჩავდიოდით სოხუმში, ვესაუბრებოდით ონ ქართულს არა, სხვა ეროვნების წარმომადგენლებს. ქართველებსაც კი ამბობენ რომ ქართველებთანაც კი რუსულად საუბრობდით, იმიტომ რომ ეგეშინოდათ რომ თუ ქართულად დაილაპარაკე. მომისმენია ესეთი რამ და ხო მოდი. არა, ეს სტერეოტიპია. ეს რომ ეშინოდათ და რაღაცა ეს არა. უბრალოდ აიქვამდე როგორც ქართველად სხვა თუ ქართველი ვარიანტი არ არის უფრო სწორედ რომ არ ელაპარაკა ქართულად. ეხლაც რომ სამხრეთ საქართველოს რომელიმე რეგიონში ჩვენ რო ჩავიდეთ, იქ არის ძალიან ბევრი ადგილი, მე ვყოფილვარ რომ შეიძლება ქართულად დაესაუბრო და ვერ გიპასუხოს მან ქართულად, მაგრამ ეხლა იქ ეხლა ტანკითა და რაღაც ნუ ძალისმიერი მეთოდებით ქართულს ვერ ასწავლე, იმიტომ რომ ეხლა ბატონ თემურჩხეიძემ და მე როცა სპექტაკლი გავაკეთეთ, იქ მერი ამბობს ესეთ რამეს, რომ ტანკი ძალიან ტლანკი მასწავლებელია და ჩვენი უბედურება ის იყო, რომ აი ეს ომი არ უნდა დაწყებულიყო და არ უნდა ეარსება მას ბუნებაში, მაგრამ სამწუხაროდ ისტორიას არ უყურებს. კარგი, ეხლა მოდი სოხუმს დაუბრუნდეთ კიდევ ერთხელ. ეს კითხვას დაგისვათ, ეს სენტიმენტალურ კითხვას. მომიყევით როგორი იყო სოხუმი? მე არ მახსოვს. აი თქვენ მეხსიერებაში როგორი იყო სოხუმი, სანამ ომი დაიწყო? რა ხდებოდა სოხუმში? ამომე რო იყო ულამაზესი, ამომე რო იყო წარმოუდგენელი, საოცარი პლაჟი, საოცარი ზღვით, მთით და ასე შემდეგ. რა ხდებოდა სოხუმში ისეთი განსაკუთრებული, რაც მის ღირებულებაზე საუბრობს, მოდი ესე ვთქვი. ხო, უპირველეს ათი მას ვიტყვი, რადგან ეხლა სოხუმის ქართულობა რა ქართულობა ეჭვის ნიშნის ქვეშ დადგა მაშინ ომამდე, რომ სოხუმში უფრო მეტად ქართული ისმოდა მაინც და მოსახლეობის ნახევარზე მეტი სოხუმში იყო, იყვნენ ქართველები. ეს ერთი. მეორე, ჩემთვის იქ დაბადებული კაცისთვის და ძალიან ბევრისთვის კიდე ჩემი მეგობრისთვის და ნათესავისთვის და ასე შემდეგ, სოხუმში გადის დედამიწის ღერცი. ეგ არის ადგილი, სადაც დედამიწის ღერძი გადის. ზღვისპირა ქალაქები ჩვენი არის საოცრად ლამაზი. უპირველეს ყოვლისა, ამიტომ რომ ზღვის სანაპიროზეა. შემდეგ ზღვა ირეკლავს მზეს სარკესავით. წითელი ფერი უფრო წითელია, მწვანე უფრო მწვანეა. ამიტომ აქ იგივე ვან გოგ როდესაც ჩამოვიდა იქ ხმელთაშუა ზღვანა და პარიზშიც რო იყო, მისი ნახატები უფრო ფერადოვანია. და აი ფერადოვნებით იყო სავსე. იყო შესანიშნავი მხატვრები, რომელსაც თავიანთი სტილი ჰქონდათ, თავიანთი ხელწერა ჰქონდათ. რა დამავიწყებს ომის დროს შუა ომისას გული გაუსხდა, გარდაიცვალა ვალერი არქანია, შესანიშნავი მხატვარი იყო, რომელმაც თავისი სკოლა შექმნა და მისი მოსწავლეები ეხლაც არიან, ну, ამერიკაშიც მოღვაწეობენ და სხვაგან და სხვაგან. გარდა ამისა, ლიტერატურაშიც კი თავისებური ლიტერატურა მან, როდესაც გაბრიელ მარკესს კითხეს, აი შენ ნაწარმოებებში რატომ არის რაღაც ცოტა ფანტასმაგორია მეტია და ცოტა უცნაურად წერ? იმავთრო რომ ჩემი მშობლიური კოლუმბიამ კარნახობს ამას, მისი ბუნებამ კარნახობს ამას. ასე რომ აი ეს სოხუმის ბუნება ბევრ ამას კარნახობდა ადამიანებს. შემდეგ სოხუმი იყო ქალაქი კურორტი, ანუ ისვენებდა მთელი ქალაქი. იქ მთელი სწავლების პერიოდი სკოლაში, შემდეგ უნივერსიტეტში და შემდეგ როცა მუშაობდი, ახლა რო ვიხსენებ, თუმცა ეს არ იყო არტო მუშაობა და სწავლა, ეს იყო ამასთან ერთად დასვენება. აურა მოქონდა ისეთი და ვერ რა თქვა. ადამიანთა ურთიერთობა იყო ძალიან ფაქიზი, ძალიან ესე იგი
რა ვიცი ისეთი ფაქიზი რომ უფრთხილდებოდი ჩვენ ძალიან ბევრ რამეს მაგრამ ეს საბჭოთა კავშირი რომელიც ძალიან სწრაფად დაინგრა და ყველაფერი უბედურება მე დაგვატყდა თავს ბევრი ვერ გაერკვა და ამიტომ დაგვემართა ის რაც დაგვემართა თუმცა ესე სხვა თემა სხვა თემა იცით ამაზე საუბარი ახლა აქ აფხაზეთის ომის გამოძიება ძალიან რთულია ამ ფორმატში ამაზე 25 წელია უკვე საუბრობ 20 წელია ვსაუბრობ და ნუ არ არის ახლა ერთგვარ როვანი ესა თუმცა ნუ პრეზიდენტს თუ მოუსმენ არ დაგვიკარგავს არისო ჩვენი და ახლა ხო, ეს შეურაცხყოფელია ყველა აფხაზეთის მცხოვრებისთვის, ეგ არის ძალიან შეურაცხყოფელი ფრაზა, იმიტომ რომ ეხლა დღესაც ამათთან შეხვედრები, თქვენ გახსოვთ, ახსენეთ კლიპი, ესეთი სოხუმზე გადაღებული კლიპი, როდესაც ბრუნდებიან გემით, თვითფრინავით და ასე შემდეგ, ბრუნდება ძალიან სიმპათიური ხალხი, ჩვენი ესტრადის შესანიშნავი მონაწილეები და ავტორები, ბრუნდებიან ბაიკერები, ბრუნდებიან გლისერით, მარაოთი ინიავებენ და ასე შემდეგ და ის დევნილები სწორედ ნაჩვენები ვიდა ძალიან ცუდი ან სატვირთო მანქანაში ათავსებს რეჟისორი კლიპის ან დაუშვათ რა პობედა გამოჩდება იქ და ამ პობედით და ასე ეს მაკუთხით არ ვიფიქრე ხო და აისა მეორე მსოფლიო ომის დროს მამა ჩემი გონებდა მაშინ იყო ფანერის ჩემოდნები და აი ამ ჩემოდნებით მოდიან ერთს კიდევ ნოხია გადაკიდებული და რაღაცა და ის ვინც უნდა დაბრუნდეს იქ სასაფლავები აქვს და ასე შემდეგ აი ისინი რაღაცნაირად ბრუნდებიან არაკომფორტულად შემდეგ რა თქმა უნდა ეს მოიხსნა და სხვათაშორის ისიც უნდა ვთქვა რადგანაც სიტყვა მოიტანა რომ მე მაქვს ციგნი რომელიც გამოვიდა 94 წელს სოხუმში დაბრუნება შემდეგ გამოიცა რამდენჯერმე და მე მაქვს მან სწორედ რომ ჩვენ სოხუმში დაბრუნდები გემით გადიძრო მატარებლით და ასე შემდეგ ასე შემდეგ ყველას ეგონა რომ თითქოს მე რაღაცნაირად მონაწილეობდი ამ კლიპში და ისინი იყვნენ ძალიან შეურაცხყოფილი ის დევნილები ისინი იყვნენ შეურაცხყოფილი კიდევ იმით აი ამ დამოკიდებულებით რაც ამისთანა ფრაზებს მოყვება ხოლმე და თურმე გამართლებულია თუ გახსოვთ აჭარაში როდესაც დევნილები გამოასახლეს კორპუსებიდან მაშინ გამოჩნდა პირველად ის სპეც რაზმელები რომელსაც ჰქონდა ხან მიკი მაუსის ნიღაბი და ასე შემდეგ და აი ეს ხალხი გამორეკეს მანდედან და თუ გახსოვთ კიდე რამდენიმე ქალი პროტესტის ნიშნად წავიდა აფხაზეთისკენ ჩვენ წავალთ აფხაზეთში ჩვენ მან დაუბრუნდები და რომელსაც მოღალატეს უწოდეს და რა არ უწოდეს და ასე შემდეგ ბატონო გურა მე ვიცი რომ თქვენ არც თუ დიდი ხნის წინ დაახლოებით 2 წლის წინ იმყოფებოდით სოხუმში ჩახვედით ეხლა რა ხდება იქ გასაგები 2 წელიწად შეიძლება რაღაცა შეიცვალა მაგრამ მოდი წერლის აღქმით შევხედოთ ორი წელი წერლისთვის არაფერი. აი რა ნახეთ, როგორ შევხვდნენ, ვინ ნახეთ? მქონდა თუ არა საუბარი, განიხილავით თუ მტკივნეულ თემებს, თუ რა ხდებოდა? ხო, მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს მან და ჩვენ ვიზრდებოდით აი ამ სოხუმის აურით, როგორც მე გითხარით. ზოგიერთი მათგანი ხელისუფლებაში იყო მაშინ, დღევანდელ ხელისუფლებაშიც არის. ნუ მე ჩავედი როგორ წერალი და პირველ რიგში მამაჩემის საფლავს უნდა მევაკითხო ხოლმე და მევაკითხე მამაჩემის საფლავს ხვდებიან და იციან სად უნდა მივიდეთ სანთელს ვანთებ და აი ამ სამ სანთელს ვანთებ და ერთ-ერთი სანთელი არის ყველა იმის სახელზე. იმ დევნილის და იმ ცოცხალი ადამიანის, რომელსაც არ აქვს საშუალება და უფლება თავისი გარდაცვლილის, ძვირფასი გადასვლის საფლავთან მივიდეს და ნუ ხოლო შემდეგ გავდივარ ქალაქში. ეგ ჩემი ქალაქია. და მე ესე იგი ყველაფერს უყურებ უკვე სხვა თვალით. მე მახსოვს მისი მშვიდობა და მახსოვს მისი ომიც. და რა თქმა უნდა უზარმაზარი პრობლემები აქვთ. უზარმაზარი პრობლემებია, ეს რუსეთთან დაკავშირებული ამბებია, ეგ არის დაკავშირებული იმასთან, რომ გინდა თუ არ გინდა თუ დაბსვენებლები რიცხვი როდესაც მატულობს, როდესაც ბევრი რჩება, როდესაც უკვე აფხაზურად ახალგაზრდა კაცი ვერ ლაპარაკობს ისე, როგორც თქვათ, ჩემ დროს ლაპარაკობდა აფხაზი. ანუ ისე რუსულად საუბრობს. ხო, რუსულად ოღონდ უკვე სულ სხვა რუსულით, იმიტომ რომ ახლა თქვათ და ქართველები როდესაც საუბრობდით ჩვენ, ჩვენ გამოგვიცნობდნენ ხოლმე, რომ ქართველები აფხაზები უფრო კარგი რუსულით საუბრობდნენ, თუმცა ჩვენს უკან იყო დიდი ჩვენი ენა, დიდი ლიტერატურით და მათ უკანაც ასევე. ხო და ეს იყო და მე ის მეგობრობა იცით რა, ჩვენ შევინარჩუნეთ, ჩვენ გადავარჩინეთ ჩვენი ურთიერთობა აი ამ ომს, ანუ გამოცდას გაუძლო და მე მიხარია ხოლმე როდესაც ვხედავ იქაც ადამიანებს და აქაც ქართველებში, რომლებმაც ომის დროს გადაარჩინეს ადამიანები. როდესაც სიცოცხლის რისკის ფასადაც გადაარჩინეს. ახლა ომი არის გამოცდა ყველა ჩვენთაგანის და ასეთ ადამიანებმა გაიმარჯვეს ომზე და აფხაზეთში ასეთ ადამიანებთან დამარცხდა ომი და მე როგორც მწერალი ამას ვეძებ ამ მაგალითებს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი შერიგები, ჩვენი ხვალინდელი დღის უზარმაზარი რესურსი. მოი მაგაზე კითხავ ზუსტად ბატონ გურამ, შემდეგი კითხვა ესეთი იქნება. აფხაზეთის დაბრუნებაზე საუბარი მუდმივად მიდის. ხა რაც არ უნდა ვთქვა, პოლიტიკოსები ყველა
ოპოზიციას ხელისუფლებას ხშირად ეს ისეთი თემაა, რომელიც მომგებიანია პირდაპირ თქვა პოლიტიკურ. თუმცა პირადად მე ძალიან მჭრის ხოლმე ყურს ტერმინი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. იცით, არ ვიცი, ეს ალბათ რაღაც საერთაშორისო სამართლის ტერმინია და ნუ ეს ალბათ ესე არის კიდევ დამკვიდრებული და კონკრეტული შინაარსი აქვს, მაგრამ ტერიტორიული ტერიტორიის დაბრუნება ცოტა უხერხულ ასოციაციებს წარმოქმნის ხოლმე ჩემში, თითქოს აი მიწაზე გვაქვს საუბარი და იქ რაღაც ზღვის პატარა ნაწილზე. თქვენ როგორ უყურებთ ამას? აი როგორ წარმოგიდგენიათ? Უნდა იყოს შერიგება, უნდა იყოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. აი რა სიტყვას გამოიყენებთ თქვენ? ხო, ну, მე ერთხელ მოხვდი ერთ შოუში, რამდენიმე წელი გავიდა მას შემდეგ, სადაც დღევანდელი პარლამენტის თავმჯდომარე ამბობდა, გულწრფელად ამბობდა, რომ აი გეფიცებით ეუბნებოდა ხალხს, რომ ჩვენ კვადრატულ მეტრებით დავიბრუნებთ ამ ტერიტორიას, ხო? მე შევეკამათე და დღესაც იმაზე ვარ და ასე ვიქნები სულ, რომ მე ვთხარი, რომ კვადრატ კი არა, ჩვენ ადამიანად, ხო, თუ აფხაზეთზე ლაპარაკი, აფხაზ უნდა დავიბრუნოთ. აი ეს ურთიერთობა უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ ჩვენი ურთიერთობა არის ქვაკუთხედი ჩვენი მომავალი სახელმწიფოებრიობის. ეს მჯერა, ეს მოწამს, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ დავკარგეთ ეს ურთიერთობა, როდესაც ჩვენ შორის დიალოგი გაქრა, სწორედ მაშინ გავარდა ტყვია, მაშინ დაიწყო. ესე იგი ნებისმიერი ცუდი ლაპარაკი, საუბარი ჯობია ნებისმიერ კარგ ომს, თუმცა კარგი ომი არ არსებობს. და აი ეგ დავგემართ, ამიტომ ჩვენ უნდა დავიწყოთ ისევ დიალოგით, ისევ ადამიანებით, ისევ თანაგრძნობით. ეხლა ვართ ისე რომ დაჭრილები ვართ, კი მოვირჩინეთ თითქოს მოვირჩინეთ ჭრილობა და ვიყურებით მეორე მხარეს, ის როგორ არის, ის როგორ გრძნობს თავს, აი მომის შემდეგ რასაკეთ, იმასაც აინტერესებს და განსაკუთრებით ახალგაზრდებს აინტერესებს. აი ჩვენთან ხომ არის აზრი ისეთი, რომ რაც დრო გადის, ეს ახალგაზრდები იზრდებიან, მათ არ ქონდათ შეხვედრები, გაუცხოება ხდება და ასე შემდეგ. აი როგორ ჩემ დროს იყო, გოგი, რომ მე მეუბნებოდნენ, რომ აი ცუდია ამერიკა, კარგია კარლ მარქსი იკითხე, იცოდე და არ შეიძლება იქაური მუსიკის სმენა ჩვენ პირიქით. ეს იყო ანტიპროპაგანდა ჩვენთვის და ჩვენ მეზღვაურებთან ყიდულობდით ამერიკულ ჯინსებს, ყიდულობდით საღეჭ რეზინას, უსმენდით ხან ელვის პრესლის, ხან ჩიკაგოს, ხან იმ ანსამბლებს, რომლებიც აკრძალული იყო ჩვენთან და არ შეიძლება ძიმე როკი და ასე შემდეგ. ასე რომ ეს მომენტი არის, ეს მომენტი იგრძნობა იქაურ ახალგაზრდებში, რომ მეტია ინტერესი, რაც ვთქვათ, ვინმე თუ ეუბნება მას და უნება ზოგიერთი, რომ ეს ნუ ტერია შენი და არ გაიხედო და რა, მეტი ინტერესი აქვს და რამდენჯერმე ჩამომიყვანიამ ეს ახალგაზრდები იყო რამდენიმე ასეთ საინტერესო პროექტი და აი ნუ ვაჩვენეთ ჩვენი ურთიერთობა თავისთავად. ეს ადამიანი სულ სხვა ადამიანი დაბრუნდა, აქ ჩამოსული სულ სხვა ადამიანი დაბრუნდა და რაც უფრო ხშირად შეგვიძლია ამის გაკეთება, ეს იქნება შესანიშნავი. ჩვენ მხოლოდ ასე დავიბრუნებთ ერთმანეთ ადამიანებით, ტერიტორიები, კვადრატული მეტრები, ისინი შემოტრიალდებიან აუცილებლად. ეს ძალიან რომანტიკულია ეს ყველაფერი, მაგრამ ეხლა მინდა პოლიტიკაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ბოლო ხანებში თქვენ თვითონ ჩაერთეთ პოლიტიკაში, გახდით ქართული ოცნების წევრი. როდესაც საქმე მიდის ნატოზე, ჯერ ერთი მაინტერესებს ნატოს მიმართ რა განწყობა გაქვთ? ანუ ჩtildeო ატლანტიკური ალიანს გულისხმობთ ნატოში. დიახ. უნდა გახდეს თუ არა საქართველოს ნატოს წევრი? ხო, აი როდესაც სიას გადახედავთ, ვინ არის, როგორი ქვეყნებია, რომელი ქვეყნებია ნატოს წევრი, აი გულში ისე ნატრობ ხოლმე, რომ ნეტავი ამ ქვეყნების მეოთხედი ვიყოთ ჩვენ. ახლა თავისი დემოკრატიული ანუ თანახმა ხართ რომ ნატოში შევიდეთ, უჭერთ ხარ საქართველოს ნატოში? და იმიტომ რომ ეს განსაკუთრებით უფრო რუსეთ საქართველოს ომის შემდეგ აი ეს აზრი უფრო დაიბადა. არის და ეს არ არის ახალი ამბავი, დიდი ხანია უკვე განიხილავენ პერსპექტივას, რომ თქვათ საქართველო შევიდეს ნატოში, ისე რომ თქვათ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი სამაჩაბლო დროებით დააკონსერვოს, ესე ვთქვათ, ეს კონფლიქტები, ანუ ნატოს არ მოსთხოვოს იმ მეხუთე პუნქტის ამოქმედება, რომელიც ითვალისწინებს, რომ ნატოს წევრ ქვეყნები უნდა დაეხმარონ წევრ ქვეყანას მისი კონფლიქტების მოგვარებაში და ისე შევიდეს ნატოში. აი რომ დადგეს ესეთი არჩევანი, აი თქვენ როგორც მწერალი, როგორც სოხუმელი, როგორც პოლიტიკოსი, აი რა სიტყვით, რა უნდა ხოთ? შევიდეთ ნატოში და დავივიწყოთ დროებით ეს ორი ტერიტორია და თქვათ მიუბაცოთ გერმანიას. ხო, გერმანია 40 წელზე მეტი იყო ნატოს წევრი, თითქმის 40 წელი უფრო სწორედ და შემდეგ მოხდა მისი გაერთიანება. ხო, რა თქმა უნდა, ახლა გერმანიაში მაშინ სხვა სიტუაცია იყო, იმიტომ რომ
Germaniyas uzarmazari kveqnebi utsedden lobirebas, zalyan zlier lobirebas. Ekhla tu ase dadgara, nu me ar gamigonia da jer ar qopila is, magram rom ase tsarmovidgino. Ai dadga, hipotetikurat gamigonia. Ise rom tu ase dadga, me ratkomda, nu avtson davtsonidit, chven qvelani avtson davtsonit amas, imitom rom ras moqsems es shemdeg, imitom rom sheleba shekhvide ase vtkvat, magram mere verasodes veragidgino, ai is balansi rats shen ginda rom კონდეს და რომ აღიდგინო. ამიტომ ეს ძალიან საშიში, ძალიან სათუო ის არის. არ გაქვს პასუხი ამ ეტაპზე. ჯერ ეს ესე რომ ამ ეტაპზე არა მაქვს, ძნელია ხა უპასუხო. გამორიცხულია უპასუხო, თუმცა აქვე მინდა ვთქვა რომ ჩვენ ვისწრაფით კი ნატოსკენ, მაგრამ ახლა პანაცია საბოლოო ნატო არ არის ისეთი რომ თქვა და ქართველებსა და აფხაზებს უცებ კარი გაეხსნებათ და გაეღებათ. ეს არის ისეთი მომენტი რომელიც ჩვენზე არის უკვე დამოკიდებული, ის როგორც თქვა და კვიპროსის მომენტი რომ არის თურქეთი, გაყოფილია კვიპროსი, არის საბერძნეთი ორივე ნატოს წევრია, მაგრამ კვიპროსი პრობლემა დარჩა ისევე პრობლემად. ანუ ისევ ჩვენი გასაკეთებელი საქმე, ჩვენი გასაკეთებელია. მე მხედულობაში რა მაქვს? მშვიდობიანად, სიყვარულით, პატივისცემით და იმ სიბრძნით, რომელიც ბოლო დროს, რომელიც დეფიციტი ძალიან იგრძნობა. ძალიან დიდი მადლობა. გურამ ოდიშარე იყო ჩვენი სტუმარი, ბატონო გურამ, იმედი მაქვს კიდე გვეწვევი სტუდიაში. დიდი მადლობა. ვისაუბრებ, ძალიან კარგი მოსაუბრე ხარ, ძალიან საინტერესო სენტიმენტალურ ხასიათზე დაამაყენეთ. დიდი მადლობა. მადლობა. შემდეგ ნაწილში უკვე დღევანდელ ამბავზე ვისაუბრებ. გლდანის საპრობილის საავადმყოფოში 39 წლის ზურაბ დელიანიძე გარდაიცვალა. ქართულმა პრესამ პენიტენციალურ სისტემას უკვე უწოდა სიკვდილის ქარხანას. ციხეებში არსებულ მდგომარეობაზე მატრიცის შემდეგ რუბრიკაში სახალხო დამცველის პრევენციისა და მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი ნათია ირნაძე რეკლამის შემდეგ. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში ძალიან მძიმე თემაზე ვისაუბრებთ. კერძოდ კი იმაზე, თუ რა ხდება საქართველოს პენიტენციალურ სისტემაში. ჩვენი სტუმარი იქნება სახალხო დამცველის პრევენციისა და მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი ნათია ირნაძე. ნათია, სანამ უშუალოდ საუბარს დავიწყებთ ამ თემაზე, მინდა კითხოთ, პრევენციისა და მონიტორინგის დეპარტამენტი რა არის თქვენი დეპარტამენტის ფუნქცია? ჩვენი დეპარტამენტის ფუნქცია დახურულ დაწესებულებებში, მათ შორის პირველ რიგში ციხეებში, მონიტორინგის განხორციელება პატიმრების უფლებებზე და რაც მთავარია არასათანადო მოპყრობაზე. ანუ ის ნაწილი რომ ჩვენ გვაქვს გაეროს, მე უფრო რომ გავერკოთ, გაეროს მანდატით, ანუ წამების საწინააღმდეგო კონვენციის ფაკულტატური ოქმით განსაზღვრული ფუნქციები, პრევენციის ეროვნული მექანიზმი. ანუ მე ესე ჩამოვაყალიბებ კითხვას, ის ნაწილი სახალხო დამცველის ანგარიში, რომელიც ეხება უშუალოდ პენიტენციალურ სისტემაში მომხდარ ფაქტებს, ძირითადად თქვენი დეპარტამენტის მომზადებულია. ყველაზე კარგად თქვენიცით რა ხდება იქ შეიძლება. ძალიანად ჩვენი დეპარტამენტის მომზადებულია. ჩვენივე დეპარტამენტის მიერ განხორციელებული მუშაობის შედეგები. კარგი, მაშინ დღევანდელი შემთხვევით დავიწყოთ. თავისთავად ყველაფერი იცით ამაზე, რაც შეიძლება ადამიანმა იცოს. კიდევ ერთი ადამიანი გარდაიცვალა გლდანის საპრობილეში 39 წლის. თავიდან გავრცელდა ინფორმაცია, რომ მას ჰქონდა გულის შეტევა, შემდეგ აღმოჩნდა, რომ ის იყო დაავადებული, ვენერიული დაავადებით. რითი გარდაიცვალა საბოლოო ჯამში ზურაბ დელიანიძე? მე ამ კითხვაზე პასუხი ჯერჯერობით არ მაქვს. ამ კითხვაზე პასუხი უნდა გასცეს ექსპერტიზამ, რა თქმა უნდა, და შემდეგ უკვე ცოტა უფრო მეტი გვეცოდინება ამ ადამიანის სიკვდილის მიზეზზე. მაგრამ აქ სიკვდილის მიზეზი არ არის მთავარი თემა ალბათ. რაც ჩვენ ნახეთ, იქ იყო რა თქმა უნდა, შეიძლება დაავადებისგან გამოწვეული რაღაცა ნიშნები, შეიძლება იყო გვამური ლაქებიც, მაგრამ იყო რაღაც დაზიანებებიც გარკვეული. ჩვენ შეგნებულა თავი შევიკავით იმ ფოტოების ჩვენ. არა, მნიშვნელობა ძილის წინ რაღაც. იყო დაზიანებები, რომლებიც უნდა, რა თქმა უნდა, აღიწეროს ექსპერტიზის მიერ და დადგინდეს მათი გამოწვევი მიზეზი. ანუ ექსპერტიზა, რა თქმა უნდა, ვერ დაადგენს, ვინ მიაყენა ამ ადამიანს ეს დაზიანებები, მაგრამ ექსპერტიზამ უნდა დაადგინოს, როგორ მიაყენეს ამ ადამიანს ეს დაზიანებები და შემდეგ გამოძიების საქმეა დაადგინოს რა ვითარებაში მოხდა. ზოგადად, როდესაც ექსპერტიზას საუბრობთ, ჩვენ ციხეებში ადამიანის სიკვდილი არ არის იშვიათი რამ, სამწუხაროდ. სამწუხაროდ ამ ბოლო წლებში პირიქით. ექსპერტიზა ტარდება ყველა შემთხვევაზე. თუმცა მე არასოდეს არ მსმენია, შეიძლება შეიმბრალია, მე არასოდეს არ მსმენია სახალხო დამცველის არა ერთჯერადი მიმართვის მიუხედავად, რომ ვინმე დასჯილიყოს. დიახ. ეხლა რა ხდება? შარშანდელი 140 გარდაცვალილისგან
თუ არ ვიცი 1/13 ზუსტი ციფრი ახლა არ მახსოვს, აღენიშნებოდა სიცოცხლის მიერი დაზიანებები. ანუ მათ ეს დაზიანებები მიადგათ სიკვდილამდე. Არ იყო სიკვდილის უშუალო მიზეზი, თუმცა არ აქვს ამას მნიშვნელობა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Ყველა ამ ფაქტზე, ნებისმიერ გარდაცვალებაზე, თუნდაც ბუნებრივი მიზეზით იწყება გამოძიება. Თუმცა გამოძიება ჯერ ერთი რომ ძალიან ფორმალურ კითხვებს სვამს ექსპერტიზის წინაშე, შემდეგ უკვე, ну აი ძალიან ფორმალურად ტარდება, უბრალოდ იმიტომ რომ გარდაცვალებაზე უნდა ჩატარდეს გამოძიება, მორჩა აქ რჩება ყველაფერი. Ცოცხალ ადამიანებზეც როცა ლაპარაკი გვაქვს ხოლმე მიმართავთ პროკურატურას გამოძიების დაწყების მოთხოვნით, გამოძიება იწყება, მაგრამ ან არ სრულდება, ან აბსოლუტურად არაადეკვატურად წდება. Ისევ თანამშრომლების და თქვენ არაფრის გაკეთება აღარ შეგიძლიათ შეიძლება. Თქვენ არა, ჩვენ ვართ მონიტორინგი, ანუ ჩვენ ვართ კონტროლის ორგანო, ჩვენ უბრალოდ რეკომენდაციებს გავცემთ, მივუთითებთ, სად რა ხარვეზია, ვინ რას აკეთებს არასწორად, სახელმწიფო უწყებებს გულისხმობ, ჩვენ რა თქმა უნდა არ აგვაქვს გამოძიების ფუნქციას, იქნებოდა ჯერ ერთი დუბლირება და მერე უკვე სადღაც ინტერესთა კონფლიქტი. როდესაც მიიღებთ ექსპერტიზის პასუხს, რომელიც როგორც თქვენ ამბობთ, ნუ პრაქტიკულად ცარიელია, შინ არაფერი საინტერესო არ წერია. Არა, არის თუ არა შანსი, რომ არის ძალიან ბევრი საინტერესო მომენტი არის ექსპერტიზის დასკვნაში. Მე იმიტომ დავყავი ეს ყველაფერი ეტაპებად, რომ ექსპერტიზის და კარგ თქმას კარგი გამგონე უნდა ხო, გაგიგიოთ რომ ექსპერტიზის დასკვნას მე უნდა შესაბამისი ინტერპრეტირება გამოძიების მხრიდან და შესაბამისი დასკვნების გაკეთება, შესაბამისი მიმართულებით წასვლა. ანუ ის დაზიანებები მიადგა ამ და ამ პერიოდში, ანუ იმ პერიოდში სად იყო ეს ადამიანი მოთავსებული, ვინ ყავდა, ზედამხედველად და ასე შემდეგ და ნუ ჩვეულებრივად როგორც ნორმალურად უნდა ტარდებოდეს გამოძიება. დიახ, რაც არ ხდება. Ერთადერთი შემთხვევა, ერთადერთი საქმე, რომელიც დასრულდა შედეგით, იყო შარშან ოქტომბრის თვეში ორ თანამშრომელს მიესაჯა რამდენიმე წლით თავისუფლების აღკვეთა არასათანადო მოპყრობისთვის პატიმრის მიმართ. Ეს იყო ერთადერთი საქმე. Арада ჩვენ გვაქვს ათეულობით საქმე მარტო ჩვენ რა დაგვიმართა. Წელს რამდენი გარდაცვლილი გვაქვს უკვე? ეს სტატისტიკა ვერ მოვიზიერებ, არის 2011 წელს გვაქონდა და სამწუხაროდ 30-ის ფარგლებშია დაახლოებით წელს უკვე სამ თვეში. 30, 32, ან 29-დან 32-მდე. Тоже, როდესაც მე გავიცანი სახალხო დამცველის ანგარიშს შარშანდელ სიტუაციასთან დაკავშირებით. Აღმოჩნდა, ну, სიკვდილი თავისთავად ხადია ყველაზე უარესი, ამაზე უარესი არაფერი არ შეიძლება იყოს, მაგრამ იქ ისეთ დარღვევებზეა საუბარი. Ну, სადიზმამდე მიდის ეს ყველაფერი. Მოდი, მე რა ვისაუბრო, თქვენ გითხარით კონკრეტულად ყველაზე მეტად რა ტიპის დარღვევები აღინიშნება დღეს საქართველოს ციხეებში? Რასთან გვაქვს საქმე? Ну, პირველ რიგში ვერა და ვერ აღმოფხვერით არასათანადო მოპყრობა. Ну, წამებაზე აღარ ვისაუბრობთ უკვე, იმიტომ რომ წამება უკვე ესეთი ტერმინია, რომ ალბათ უფრო მეტ ფიზიკურ ზემოქმედებას ან ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას გულისხმობს, თუმცა არის არის შემთხვევები, როდესაც თავისუფლად შეგვიძლია ფაქტებს წამების კვალიფიკაცია მივანიჭოთ. Იყოს არასათანადო მოპყრობა, იყოს შეურაცხყოფა პატიმრების მიმართ და ასე შემდეგ. ეს არის აი ძალიან ხშირი მოვლენა, ჯერ კიდევ ჩვენს ციხეებში სამწუხაროდ ყველგან არა. Არის დაწესებულებები, რომლებიც გამოიჩევა ამხრივ. ერთ-ერთი არის გლდანის დაწესებულება. თქვენ ახლა გლდანი ახსენეთ, ეს ადამიანი გარდაიცვალა მსჯავრდებულთა და ბრალდებულთა სამკურნალო დაწესებულებაში. Თუმცა იქაც არ არის ახალბიოლო მდგომარეობა, რაც არ უნდა პარადოქსული იყოს, ავადმყოფ პატიმრებსაც ხშირად ეპყრობიან ისე, რომ ნუ ფიზიკურად ზემოქმედებენ. ეპყრობიან ისე ფიზიკურად, როგორ? ფიზიკურად, შეურაცხყოფა, ცემენ მარტივად რო. შეიძლება არც ცემონ, მაგრამ უბრალოდ შეაგინონ, შეურაცხყოფა მიაყენონ, გამოიწვიონ, ბოლო-ბოლო ყველა ვერ გაჩუმდება შეგინებაზე ან ცუდ მიმართვაზე. რაც იწვევს შემდეგ კონფლიქტს ზოგიერთ შემთხვევაში, ზოგიერთ შემთხვევაში არც კონფლიქტს იწვევს, არც არაფერს, მაგრამ ყოველთვის აი რაღაცა ფსიქოლოგიური ზემოქმედების ქვეშ არის პატიმარი, ყველა ამას ვერ უძლებს. და ნუ მე მკითხულობდი და არის სრულიად გაუსაძლის იმ მდგომარეობას. აი ესეთი შემთხვევა ზოგიერთ მჟავრდებულს ბოქსში ჩაყვანისას ცემდნენ, ადმინისტრაციის თანამშრომლები კი იატაკზე წყალს ასხამდნენ, რომ პატიმრებს წამოწოლის საშუალება არ ქონდათ. კი, ეს ქუთაისში ხდებოდა და მე როგორც ვიცი ხდება კიდე. ბოქსში შეიძლება არ ხდება, თუმცა ქუთაისში დიდად როგორც ჩემთვის ცნობილია, არ გამოსწორებულა მდგომარეობა.
თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ვერც იმას ხედავთ რომ საჯარო სამინისტროს ძალიან სურს ამ მდგომარეობის გამოსწორება, იმიტომ რომ ვისმენთ რეფორმებზე, ვისმენთ წინსვლებზე, რა თქმა უნდა, ეხა შედარება არ არის 5 წლის წინანდელ ციხეებთან, თუნდაც ინფრასტრუქტურით, თუნდაც პირობებით, კვებით და ასე შემდეგ, შედარება არ არის, ამას არ უნდა ბევრი ლაპარაკი გავიგეთ. Მაგრამ თავი რომ პატიმარს მოეპყრო როგორც ადამიანს და მის კონტროლიორს არ აქვს იმის უფლებამოსილება რომ გადაწყვიტოს ზედმეტი რა სასჯელი დაუნიშნოს მას, აქამდე ჯერ ვერ მივედით, ნუ ევროპული სტანდარტები შორს არის ამ ხრივ. Დაგვრჩა ინფრასტრუქტურა, რომელიც ასევე არ არის მთლად ევროპული სტანდარტების, თუმცა ბევრად უკეთესია ვიდრე ადრე. Odnav uketesi da xalmisatsvlomi samitsidicino momsakhureba, magram sabolo jamshi mains vigebt ragatsa ara adekvator surats rom jer kido ver gamovedit am ragatsa zalyan didi raodenoba gardatsvrilebidan sabolo jamshi sakharbiolo araferia da reforma reforma shirat mogvartave patimrebi tsit me gamigia vtkvat პატიმრების პატრონებისგან თუ შეიძლება ესე ითქვას, ხო, მათი ოჯახის წევრებისგან, რომ აი ჩემი შვილი, ჩემი ძმა საშინო მდგომარეობაშია, ცემეს, ის შეურაცხყოფენ, რაღაც აწვალებენ, არაჭმენ, თუ არბენინებენ, თუ პირიქით არ გაყავთ სასეი და ასე შემდეგ. როდესაც ადამიანს ეუბნები, რომ მიდი და თქვი, სადაც საჭიროა, გეუბნები კარგი რა. დიახ. მაინც არაფერი არ შეიძლება და შეიძლება უარესი მოხდეს. არის ეს მუშაობა. ფოტოშორის ესეც ეს პრინციპი მუშაობს სამწუხაროდ. Ya ძალიან ცუდია, იმიტომ რომ მე არ ამგონია რომ უარესი მოხდეს პირიქით. Რაც მეტი იტყვის ამ ყველაფერს ხმამაღლა, რაც მეტი განაცხადებს, რაც მეტზე იქნება აქცენტი, მით უფრო ნაკლებად ექნებათ იმ ადამიანებს საშუალება. Აი თქვენ პატიმრებს თქვენი ოფისი, სახალხო დამცველის ოფისი. Რამდენად შეგიძლიათ თქვა უზრუნველყოთ რომ პატიმარი რომელიც მოგმართავს საჭირით, რომელიც განაცხადებს იმის შესახებ რომ მას ეპყრობიან ვილად უკეთ არა სათანადოდ როგორც თქვენ იყო რომ შემდგომში მისი ინტერესები რაღაცნაირად იქნება დაცული და არ მოხდება რომ მასზე რაღაც ზეწოლა გაიზდება პირიქით არ მოგწონს ახ როგორ ახარ ეხლა ნახავ ცუდად როგორ შეიძლება იყოს ხო ეს როგორც ასეთი პრაქტიკაშია მაგალითები როდესაც ხდება ასეთი რამე და ადამიანი ამბობს და წერს რაც თორე სიტყვით ბევრი ამბობს ჩვენ რასაც ვახმაურებთ ეს არის ალბათ შემთხვევების არ ვიცი 20-30% ძალიან რომ გავზარდო დანარჩენი ამბობს ზეპირსიტყვიერად და ნუ უბრალოდ ამბის სახით ყובה და არ უნდა რეაგირება ამისთვის არის სხვადასხვა მიზეზი ერთი სიმახინჯე სისტემის რომ არასათანადო მოპყრობა გახდა სავაჭრო ანუ ცემენ შეგიძლია ივაჭრო რაღაცა მიიღო ვერ მიხვდით ცემეს თქვენ არაცხადებთ ამის შესახებ თუმცა ეუბნებით ადმინისტრაციას იცი რა მე ხა ამას არ ვამბობ მაგრამ მინდა ეს და ეს ნუ ზედმეტი არ ვიცი ამანათი პაემანი ტელეფონი 1000 რაღაცა რაც შეიძლება ჩვენ ციხეში გინდოდეს ადამიანს და რაც შეიძლება ადმინისტრაციისგან მიიღო ძალიან ცუდია ესეც მეორე შიში, რა თქმა უნდა, მეორეა შიში. პირველი არის ვაჭრობა, სამწუხაროდ ეს ხალხმა არის. მეორე არის შიში. Ну, შიში ახლა რა პრინციპში, როდესაც ასეთი რამ ხდება, ჩვენ ეუბნებით, რომ 24 საათი ხა ვერავინ ვერ დაგიჯდება აქ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ, ну, ყოველ დღე მოვალთ თუ საჭირო გახდება, შეიძლება ხამეც მოვიდეთ, უზრუნველყოფთ რომ შენი ადვოკატი შემოუშვან უპრობლემოდ და მაქსიმალურად გვეყოლები ყურადღების ქვეშ, ხა ძნელია, როცა სახალხო დამცველის წუნებული მოდის ყოველ დღე, რომ ეს ადამიანი დაახვედრო ახალი ნაცემი, ხო? ამას არავინ არ გააკეთებს. ამიტომ ეს შიშის მომენტი არის ძალიან ესეთი არარეალურია პრინციპში, რა. შეიძლება სიტყვერად ემუქრებიან როგორ არა. ჩვენი წასვლის მერე ეუბნებიან, რას გიშველის ახლა ჩვენს ხელში ხარ და ასე შემდეგ და ზოგიერთის ფსიქოლოგია ვერ უძლებს, მაგრამ როგორც წესი ეს მარტო ხო ემუქრებიან ცოლს, შვილს, მიუწვდებით და ასე. ვერავის ვერ მიწვდებიან, ვერავის წარმოუდგენელი ამბავია. Ну, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რაც მეტი პატიმარი იტყვის ხმამაღლა იმასაც ხდება იქ, მით უკეთესია. გლდანის შემთხვევაში კიდე უფრო რთულდება მდგომარეობა, იმიტომ რომ ეს არის წინასწარი დაკავების დაწესებულება, ანუ იქ არიან ადამიანებიც, რომლებსაც ჯერ კიდევ არ აქვთ სასჯელი შეფარდებული. შესაბამისად, ისინი ერიდებიან ყოველგვარ
კონფრონტაციას. კარგი, ერთი კითხვა მოკიდე, რასაც მოყვებით. Მე მჯერა უპირობოდ. Ამისი მე არ მაქვს არანაირი ინტერესი რომ ამ მომ. თავისთავად ამიტომაც მჯერა. ერთ პატიმას ნახავ თუ 10 პატიმას ერთი და არა ამას ადასტურებს ძალიან ბევრი თუ გავითვალისწინებთ საქართველოსში პატიმრების რაოდენობას, ადვილად შეგიძლია წარმოვიდგინოთ თითოეული ჩვენთაგანი ბევრი ადამიანს იცნობს, რომელიც ან ეხლაზის ციხეში, ან იჯდა, ან შეიძლება მომავალში შეცდება. გამოვა ჩუმად მოგიყვებათ და ჩუმად ხში გიყვები, ანუ რა ხდებოდა, ასე ეს თქვენი მონაყოლი და ის რაც მივიცით, ერთმანეთს არასდროს ემთხვევა აბსოლუტურად. მაგრამ აი აქ მაინტერესებს, თქვენ ხართ სახალხო დამცველი არის ზუსტად იმისთვის, რომ სახელმწიფოს, მთავრობას, პარლამენტს მისცეს რჩევა ამის გამოსწორებასთან დაკავშირებით. Რას პასუხობენ? აი ამას რო უყვებით. Normaluri adamiani ar sheileba ro amam ar shezaros ubrod martivad ro vtkot. Kide ertkhol vitqi is fotoebi ras dres gavtselda tkhondul gardasul adamianta dakavshirebit. Imis chveneba etershi ubrod imdenad mzime ikneboda ro chven tavi shevikavit, tumsa albat saqiro iqo ro khankhma dainakhos ra khteba, magra damonibot amastan. Tavroba ras pasukhobt. Ai mikhvedit da es amovi mouqvedit da ras geunebit. Წელს იყო ალბათ პირველად თუ არ მინდა რომ შევცდე, როდესაც საჩელსხურების სამინისტროდან წამოვიდა ასეთი მესიჯი, ჩვენ ვიცით ჩვენი პრობლემების შესახებ, ნუ რეფორმას ვატარებთ, ბევრი რამ ვიცით და ვმუშაობთ იმაზე, რომ ეს ყველაფერი აღმოიფხვრას. მინდა რომ დავიჯერო და ნახოთ მომავალში. თუმცა ეს მუშაობა არ ჭირდება იმას, რომ პატიმრის მიმართ მოპყრობაზე კონდეთ ძალიან ზუსტი ინსტრუქციები ყველა იქ მომუშავე ადამიანებს. ძალიან მარტივია, უბრალოდ უნდა თქმა, რომ ვინც ხელს დააკარებს, უნდა თქმა და უნდა რამდენიმე სამაგალითოდ დასჯა რამდენიმე თანამშრომლის და ამ ყველაფერს ბოლო მოიღება მაქსიმუმ ერთ თვეში. ნაკლებშიც ხა ერთი თვე ესეთი. Ну ერთი თვე ვაცალოთ, შეიძლება ერთი უკვე დაიწყეს მუშაობა და ერთი თვე დრო ჭირდება. არ ვიცი ხო. ნახოთ. ისიც არის პრობლემა, ძალიან ბევრია პრობლემა. ბევრია პატიმარი. 24000 კაცის მოვლა, ისე რომ არ მოხდეს რაღაცა, შეუძლებელია პრაქტიკულად საქართველოს პირობებში. ძალიან ცოტაა თანამშრომელი. ძალიან ცოტაა ამ თანამშრომლებიდან კვალიფიციური. არა, ცოტაა, ყველა თემას ვერ ასწრებს. არა, ცუდია, იმიტომ რომ ძალიან ცოტაა კვალიფიციური თანამშრომელი. სეინობაზე თქვით, აი, გლდანში მაგალითად ბევრი ერიდება სასეინოდ გასვლას, იმიტომ რომ თანამშრომლები ცოტანი არიან, ყველას უნდა რომ უცებ მოასწროს ეს ბანაობა, სეინობა არის ყოველთვის რაღაცა სტრესული მომენტი, პატიმრებს აჩქარებენ, რაღაცა უნდა გაიქცე, გამოიქცე, პატარა შეფერხება შეიძლება შეურაცხყოფის მიზეზი გახდეს და ასე შემდეგ. აი, ამიტომ ხალხი ერიდება სასეინოდ გასვლას, არა და ნუ რა რჩებათ რაღაცა 10 კვადრატულ მეტრში 24 საათი ყოფნა. Da, anu, თანამშრომლები მეტნი რო იყვნენ, ცოტა ნაკლები პრობლემა იქნებოდა და ამ თანამშრომლებიდან მეტი რომ იყოს კვალიფიციური და თავის საქმის მცოდნე, კიდე უფრო ნაკლები იქნებოდა პრობლემა. კი, არის რამდენიმე ციხე, სადაც ყავთ გამოცდილი და ესეთი ნორმალური თანამშრომლები, ხა ყველა ჯალათი არ არის ნამდვილად. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად. Და სადაც იციან, როგორ ელაპარაკონ პატიმრებს, ყველაზე რთულ პატიმრებთანაც კი შეუძლიათ. შეგნებულად არ დავასახელებ იმ ციხეებს, რომ რაღაცა პრობლემები არ შეგვიდა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ დაასახელოთ, რომ ისინი შეიძლება არ ვიცი ხა მე ისე ვთქვი, შეიძლება არც არაფერი, მაგრამ ნუ არის, არიან ასეთებიც. ასე რომ ეს არ არის მაინდამაინც ეს გადაუჭრელი პრობლემა, ამას ჭირდება მომზადება, ამას ჭირდება ხალხის მომზადება იმისთვის, რომ ასეთ მძიმე სამუშაოს გაუძლონ. ძალიან ძნელია 400-500 ლარზე უყურო კიდე ვიღაცას, ვისაც შეიძლება ბევრი პრეტენზია აქვს და ნუ მე რაღაც დიდი მადლობა ნათია, იმედი მაქვს რომ შემდეგ შეხვედრაზე ვისაუბრებ როგორ გამოსწორდა მდგომარეობა საქართველოს ძალიან დიდი იმედი მაქვს. დიდი მადლობა. სახალხო დამცველის პრევენციისა და მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი ნათია იმაძე იყო ჩვენი სტუმარი. მადრესის ბოლო ნაწილში მძიმე შტაბეჭილების გასანეიტრალებლად ისევ პრეზიდენტის გუშინდელ გამოსვლას დაუბრუნდებით. ამჯერად უკვე მიხეილ იადაში, რეკლამის შემდეგ. დღევანდელ პროგრამაში პრეზიდენტი იმდენად დიდი დოზით ყოფს, რომ მატრიცა რაღაცით კურიერსაც კი დაემსგავსა, მაგრამ რადგან მიხეილ სააკაშვილის გუშინდელი გამოსვლის განხილვა გადავწყვიტეთ, ბარემ ლოგიკურ ბოლომდეს მივიყვანოთ. აფხაზეთის უახლესი ისტორიის ორიგინალური ინტერპრეტაციის გარდა საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ მიმდინარე მოვლენებზე ისაუბრა, მათ შორის მტრებზე. დღეს
საქართველოში არიან პოლიტიკური ძალები, რომლებიც ისტერიულად გააფთრებით ეს წინააღმდეგეებს იმას, რომ პარლამენტი გადმოიდეს ქუთაისში. არ ვიცი თქვენ მოისმინეთ თუ არა, მე ბევრჯერ მოისმინე. და ეს ხალხი პირდაპირ ემსახურება საქართველოს ტერს. Karda imisarovi, sen atsem sahurebi na imperis droşevşi, imperis droşevşi erik, gada tkoteri telitav isak miyanova, ogor cesi da perevşi. Metko nagiksit rato im sahurebi. Ეული ფრაზაა. ყურადღებას არ მივაქცემდი, მაგრამ სოციალურ ქსელებში მიმდინარე დისკუსია გამახსენდა, სადაც ასევე ფერებს განიხილავდნენ. მეცხრე არხის ლოგოს ფერებს, ლურჯი, თეთრი, წითელი. Facebook-ის ზოგიერთი მომხმარებელი ამ ფერებში რუსული გავლენის უტყუარ ნიშანს ხედავს. პრეზიდენტი სააკაშვილი იმავე სოციალური ქსელის წევრია. ამიტომ გამორიცხული არ არის, რომ მოსმენილი ტირადის ინსპირაციას Facebook-ს უკავშირდებოდეს. თავის გამოსვლაში პრეზიდენტს არ დაუზუსტებია ვის გულისხმობდა ფერებში შეფუთულ მტრად. შესაძლოა ჩვენ, შესაძლოა არა. Madrasis prodüseri Gigi Guledani ეცადა რაღაცნაირად გამოეთვალა, ვინ შეიძლება იყოს მითიური მტერი, რომელიც ლურჯ, თეთრ, წითელ ფერებში იმოსება. Ბევრი ყოფილან ისე მე ტაილანდს ავირჩიოდი, ტერიტორიული პრეტენზიები მაინც არ ექნება ჩვენთან. Ეს იყო დღევანდელი მატრიცის ბოლო ელემენტი, როგორც ყოველთვის სულ ბოლოს შეგახსენებთ ჩვენი ელექტრონული ფოსტის მისამართს. Და ამასთანავე შეგახსენებთ იმასაც, რომ მეცხრე არხის ეთერის მოსმენა შესაძლებელია რადიო უცნობზე FM 98. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10 საათზე მეცხრე არხზე. ნახვამდის.